მოგესალმებით ყველას და მადლობას გიხდით მოგბრძანებისათვის, მადლობას გიხდით დამსწრეებს და ასევე ვინც ამას მერე უყურებთ ჩანაწერის სახით. ჩვენ უკვე გავხსენით ახლა სივრცე და გესალმებით ჩვენს დღევანდელ ლექციაზე წინაპართა კურნება და აქტივიზმი ჩემს კოლეგასთან ცეპო ბოლვინკელ-კელესთან ერთად. და სულ მალე გადავცემ მას სიტყვას და გაგაცნობთ მას, მანამდე ცოტათი ჩვენი პროექტის შესახებ მოგახსენებ და ერთ-ორ სიტყვას ჩემსავზე. ეს ჩვენი დღევანდელი ლექცია ტარდება უფრო დიდი ფართო ჩვენი პროექტის ფარგლებში, წინაპართა საგვარეულო ხაზების კურნების პროექტის ფარგლებში, რომელიც მოიცავს ასეთ ონლაინ შეხვედრებს, ლექციებს. ორი უკვე შედგა, სადაც ამ წინაპართა კურნების პრაქტიკაზე ვილაპარაკეთ და თუ ხართ დაინტერესებული ჩვენს ვებგვერდზე არის ატვირთული და ელენე თუ ჩააგდებ ჩატში შეგიძლიათ იხილოთ თუ ხართ დაინტერესებულები. ასევე ვატარებთ ონლაინის მიღმა ადგილზე შეხვედრებს, ვორქშოპებს თბილისში და შემდეგი ასეთ იქნება ლუმოში 20 ოქტომბერს. და თუ ხართ დაინტერესებული შეგიძლიათ გვეწვიოთ, დარეგისტრირდით, ამ ლინკსაც მოგცემთ, ვებგვერდზე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, რომ ადგილები ჰქონდეთ იქ. და ასევე რიტრიტებს ვაწყობთ, რიტრიტულ გასვლებს 3 დღიანს. აქედან ერთი უკვე ჩატარდა და იქ უკვე უშუალოდ კურნების პროცესს სიღრმისეულად ვიწყებთ. ეს დიდი პროექტი არის დაფინანსებული ქალთა ფონდის მიერ და ძალიან დიდი მადლობა ქალთა ფონდს. მან მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ ეს ყოფილიყო ხელმისაწვდომი უფრო ვრცლად ხალხისათვის. და ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპული საკითხი არის ჩემთვის, რომ ესეთი რაღაც საფუძვლიანი კურნების და რესურსულობის წყაროები იყოს ხელმისაწვდომი უფრო ფართოდ, არ იყოს ფინანსური, ეკონომიური გარემოება ბლოკი ამისათვის და ასევე ეს ხელმისაწვდომი იყოს იმ ხალხისათვის განსაკუთრებით, ვინც უკვე არიან ჩართულები საზოგადოებრივ სასიკეთო საქმეებში და განვითარებაში კეთილი საქმეების და აქტივისტურ პრაქტიკებში. იმიტომ რომ განსაკუთრებით მაგ დროს გვჭირდება ბევრი რესურსულობა და რაც უფრო მეტად ვართ რესურსულები ჩვენ და ჩართულები რაღაცა უფრო დიდში, რაღაცაში რაც სასარგებლოდ გვყვებავს, მით უფრო მეტი შეგვიძლია ჩვენ რომ მოვიტანოთ სასიკეთო. და ეს ერთ-ერთი мотивация იყო ამ პროექტის და ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ამ სახით ამ ლექციასაც კონკრეტულად ვაკეთებთ ამ თემაზე, აქტივიზმის და წინაპართა კურნების კავშირზე. მე ჩემზე ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი, ანთაძე, დავიბადე თბილისში, საქართველოში, ჩემი წინაპრები არიან სხვადასხვა კუთხიდან საქართველოდან, თუმცა გავიზარდე ავსტრიაში ნაწილობრივ საქართველოში და მერე ვსწავლოდი ბევრი წელი გერმანიაში ვიცხოვრე, ბაკალავრზე ფილოსოფიური დავამთავრე ბერლინში და მერე ექსპერიმენტალური თეატრი მასტერზე ასევე სხვა გერმანულ ქალაქში. და ჩემს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი არის აქტივიზმი. ქალთა უფლებების დაცვა, ქვიარ უფლებების დაცვა, უსახლკარო ხალხისათვის მხარდაჭერა და მრავალი გამოილევა ჩვენს დღევანდელ რეალობაში სამწუხაროდ მიზეზები, რისთვისაც შეგვიძლია ჩავდგეთ და უფრო მეტი სამართლიანობისათვის ვიბრძოლოთ და ერთმანეთს მხარი დაუჭიროთ, რომ უფრო კეთილ გარემოში ვიცხოვროთ ისეთში, რომელშიც გვინდა, რომ ვიცხოვროთ ჩვენ და ჩვენმა მომავალმა იცხოვროს. და ამაზე ვილაპარაკებთ ზუსტად დღეს. ახლა კი მინდა რომ გადავცე ჯერ გაგაცნობთ ჩემს კოლეგას და მეგობარს ცეპო ბოლვინკელ-კელეს, რომელიც არის მეცნიერი, განმანათლებელი და მუსიკოსი. ის ცხოვრობს გერმანიაში და არის დალოცვილი მდიდარი წინაპრული წარმოშობით სამხრეთ აფრიკის მკვიდრი ქოი და სოთოს ხალხისა და გერმანულ-ბრიტანული ხალხის წარმოშობით.
კოლონიალიზმის, გადასახლების, უსამართლობისა და ჯანსაღი კავშირებიდან ამოვარდნის გამოცდილება ცეპოს აზროვნებაზე დიდი გავლენა იქონია და ისინი 30 წელზე მეტია ჩართულნი არიან შავკანიანი, ქვიარ და ანტიკაპიტალისტურ აქტივისტურ მოძრაობებში. ბოლო ხანია ცეპოს ყურადღებამ გადაინაცვლა ჯანსაღი კავშირების დაბრუნებაზე მიწასთან და წინაპრებთან, იმ დიდ ცვლილებებთან გასამკლავებლად, რაც ჩვენს თანამედროვე სამყაროს ეძლის წინ. და ამითი მინდა გადავცე სიტყვა ცეპოს. ცეპო, I talked a little bit about the project and said one or two words about myself, and then I introduced you, and I'm now happy and honored to give you the word, and so happy and honored to have you here. Thank you so much. Yeah, thank you very much, and good evening to everybody. I'd like to introduce myself a bit, and in this context, I will do it by honoring the ones who are my parents and grandparents. So, yeah. მადლობა ასევე აკროფნისათვის და მინდა დავიწყო ჩემი ბებიების და ბაბუების ხსენებით და მათი პატივისცემით. ხო, არ მithქოს, ეს ჩვენი ლექცია ცეპო ილაპარაკებს და მე გადავთარგმნი ხოლმე. ვეცდები რომ გადავთარგმნო კარგად. ჩემი თავარი პროფესია არ არის. Okay, I just said also that I will try to translate well. გაიჭედა კადრი. Here I am again. Okay, here you are again. Recording. Are you back? უკაცრავად პატარა ხარვეზი არის. Yes, you are back. You can continue. Okay. Can you hear me? ინტერნეტი ცოტა არის დღეს პრობლემატური. ელენე, შეგიძლია მითხრა მე თუ მხედავ თუ ჩემი ინტერნეტი ჭედავს რომ გავიგო. შენი ხმა ისმის და გამოსახულება კარგი არის. ჩემი ისმის. და ცეპო ვარდება ხოლმე. კარგი არა, უშავს იმედია რომ გამოსწორდება მისი ინტერნეტი. იქამდე შეგვიძლია ალბათ ქართულად დავიწყოთ არა? კი, მანამდე შეგვიძლია რომ დავიწყოთ, ან იმედი მაქვს რომ ახლა შემოვა მალე და მანამდე შეგვიძლია ვილაპარაკოთ ქართულად. ცეპო მოამზადა ჩვენთვის მისი კუთხიდან რატო არის მნიშვნელოვანი და საკმაოდ მდიდარ გამოცდილებაში. Hi. Цепо. Hi. You're back. I'm sorry. Okay. German internet is a thing. Yeah. Okay. Now let's try it once more. Yes. Otherwise, I will go onto my phone. So, to introduce myself and my grandparents, Mama Holo and Tata Maholo, Julius and Alma. And to tell გაგიცნობით და ჩემ ბებიებს და ბაბუებს მაჰოლო და ტატმაჰოლოს. I'm from. Let me use my name, which is much longer than the one on the screen.
იმისათვის რომ გაგაცნოთ საიდან ვარ მე გეტყვით ჩემს სახელს, რომელიც არის უფრო გრძელი ვიდრე აქ ხედავთ very first one ცეპო, which the son of the third wife of a Sotho man in South Africa, which I am. There was an interruption at the start. Can you repeat the sentence, Sebo? Yes. So my first name is Czepo, which means trust. And it is the traditional name of the first son of the third wife of a Sotho man. ჩემი პირველი სახელი არის ცეპო, რომელიც ნიშნავს ნდობას და არის პირველი სახელი the first son პირველი ვაჟის Sotho man Sotho batonis. The Sotho people are one of the big persons, the big peoples in South Africa, one of the many different peoples living there. Sotho's ხალხი არის ერთ-ერთი კვიდრი ხალხი, ვინც ცხოვრობენ აფრიკაში. My second name is Andreas. You don't see it on the screen. My second name is Andreas, which my parents choose to have also a European name for personal safety. ჩემი მეორე სახელი არის ანდრეასი, რომელიც არის ევროპული სახელი და ჩემმა მშობლებმა აირჩიეს იმისათვის, რომ უფრო დაცულად ეკნოთ თავი. Because they knew I would be raised in Europe, because they have been refugees from South Africa because of apartheid policies. იმიტომ რომ მათ იცოდნენ, რომ მე გავიზრდებოდი ევროპაში, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ტოლვილები აფრიკიდან. Because of what policies? Can you repeat? Apartheid policies. Apartheid. Yeah, so policies. the very special South African form of racism. Okay, ესე იგი სამხრეთ აფრიკული რასიზმის ერთ-ერთი ფორმის გამო დევნილები. Yes. So the third name you can see is Bოლვინკელ, which is a very, very German name, because my mom was a white German woman. მესამე სახელი არის ბოლვინკელი, რომელიც არის ძალიან გერმანული სახელი. ეს იქიდან გამომდინარეობს, რომ დედაჩემი არის თეთრკანიანი გერმანელი ქალი. And the last name, Kele, is again a South African name, which claims the clan I belong to in my people. Kele means crocodile, so I'm a member of the crocodile clan. და ოლ სახელი არის კელე, რომელიც არის სამხრეთ აფრიკული სახელი და იმკვიდრებს მის კვიდრ წარმომადგენლობას. კელე ნიშნავს მან ნიანგს. იმიტომ რომ ჩვენი ხალხი, ჩვენი გვარი არის დაკავშირებული ნიანგებთან. არიან დაკავშირებულნი. Yeah. The reason I'm trying to introduce myself with my names is that you can see my being is spread in two halves as a South African in heritage and also as a German in heritage. რატომაც გეცნობით ჩემი სახელებით ახლა არის, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, რომ გაგაცნოთ, რომ ჩემი არსი არის ნაყოფილი ორ წარმოშობით, სამხრეთ აფრიკული და ევროპული წარმოშობის. And actually from the very beginning, all my life was shaped by
the experiences of racism in South Africa and in Germany. და ჩემი უმეტესობა ჩემი დროის და ცხოვრების განსაკუთრებით დასაწყისში იყო განპირობებული რასისტული გამოცდილებით სამხრეთ აფრიკაშიც და გერმანიაში. Somehow you have to cope with that. The second important part of my personal experiences is this gender question. So I discovered in very young age that I do not belong to the gender assigned as birth. So I'm a trans person and did a whole transition. და რაღაცნაირად ამას უნდა გავამკლავებოდი. ჩემი მეორე მნიშვნელოვანი გამოცდილება არის გენდერთან დაკავშირებული და მე ძალიან ადრე მივხვდი, რომ არც ერთ გენდერს, კაცის თუ ქალის არ ვეკუთვნოდი, მე ვარ ტრანს ადამიანი. Yeah, actually I identify more than as a non-binary person. So this gender issue is somehow weak. მე უფრო ვაიგივებ თავს არა ბინარულად. ანუ არც კაცად არც ქალად. With that, a third thing shaped my life. As a child of refugees, as a gender non-conforming person also, poverty was a big thing. So dealing with classism was also part of my experiences all over my life, as dealing with racism, as dealing with sexism in every form. მესამე რაღაც განაპირობა ჩემი გამოცდილება რაც ასევე გამომდინარეობდა იქიდან რომ მე ვიყავი დევნილი რასიზმიდან და ჩემი არაბინარულობიდან და აქედან გამომდინარე სექსიზმის გამოცდილებებიდან იყო კლასიზმი ანუ სიღარიბეში ყოფნა და ამასთან შერკინების აუცილებლობა. And as you might understand, my prevalent foremost emotion about all this stuff was rage. და ალბათ გამიგებთ რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებით მთავარი ემოცია იყო ძალიან დიდი ბრაზი. Anger about injustice was part of my being actually. So yeah. ბრაზი უსამართლობისათვის უსამართლობაზე ბრაზი არის რაღაცა, რაც ჩემ არს ძალიან ახასიათებს. To not go into self-destruction, activism actually was a way out to do something about this shit. რო არ წავსულიყავი თვით დესტრუქციულ საქციელში, აქტივიზმი იყო ერთგვარი ხერხი, რომ რაღაცა მექნა ამ რაღაც უსამართლობების წინააღმდეგ. And actually the first form of activism I started with was not this very personal themes like racism, sexism, and so on, but in environmental justice. ყველაზე პირველი აქტივისტური ჩემი პრაქტიკები იყო სხვათა შორის არა რასიზმის და სექსიზმის წინააღმდეგ საკითხებთან დაკავშირებით, არამედ გარემოს დაცვის საკითხებთან დაკავშირებით. Took some time to
be brave enough to tackle more personal stuff like my experiences in regard to race and sex and so on. დამჭირდა რაღაცა დრო, რომ სიმამაცე, სანამ სიმამაცე მეყო, იმისათვის, რომ უფრო პერსონალური გამოცდილებებიდან მებრძოლა სექსიზმის და რასიზმის საკითხებისათვის. And I did what activists do. Meetings, organizing, writing papers, flyers, demonstrations, all this stuff for quite a long time. და შვებოდი, რასაც შვებიან აქტივისტები, შეხვედრებს, წერდი, დემონსტრაციებზე სიარული, ფლაიერების დაწერა, და ყველაფერი საორგანიზაციო საკითხები, ყველაფერი ის, რაც მოყვება და სჭირდება აქტივიზმს. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, შვებოდი. Actually, I even am one of the founding members of the Green Party in Germany a long time ago. მე ასევე სხვათა შორის ერთ-ერთი დამფუძნებელი ვარ გერმანიაში არსებული მწვანე პარტიის, ძალიან დიდი ხნის წინ, როცა დაფუძნდა. So also tried the parliamentary way of changing society. ესე იგი, ასევე ვცადე საპარლამენტო გზა გარემოს შეცვლის. The thing was, I discovered for myself that being in dialogue with society, with a deeply unjust society, I encountered a lot of not knowing. Not only ignorance, but just not knowing. მე ამ გამოცდილებაში მივხვდი მერე, რომ დიალოგში ყოფნა საზოგადოებასთან იყო დიალოგში ყოფნა არასამართლიან საზოგადოებასთან და ვხვდებოდი ძალიან ხშირად არცოდნას, არა მარტო იგნორანტულობას, არამედ არცოდნას. So I switched a bit my lines and started educational work. So as a lecturer, as a teacher, a trainer, a workshop facilitator to bring knowledge about the issues I'm confronted with into society. ასე რომ შევცვალე მე ცოტათი ჩემი გზა და უფრო საგანმანათლებლო საკითხებში ჩავერთე. დავიწყე სწავლება, მუშაობა სპიკერად, ლექციების ჩატარება, ვორქშოპების ხელმძღვანელობა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო. And I see it as part of my activism. და ამას ხედავ ჩემს აქტივიზმის ნაწილად. After doing this for quite a long time, I think about 25 years, I came to a point where I realized, well, something is missing. Something really important is missing. ამასაც ძალიან დიდი ხანი ვშვებოდი, ჩართული ვიყავი 25 წელი და მეტი და აქაც მივხვდი, რომ რაღაცა ძალიან დიდი აკლია ამას. And I first couldn't get it what is missing. I saw that in the moment activism became organized, became somehow, say, an NGO, something like that, or a party, the same patterns of oppression we were fighting against became part of our own organizations, of our own ways of being with each other. და ვერაფრით ვერ ხვდებოდი რა არის ის რაღაცა, რაც აკლია აქ, რა ის დიდი მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც აკლია ამ პრაქტიკებს, ვერ ხვდებოდი და
თან ვაკვირდებოდი, რომ როგორც კი ეს აქტივისტური პრაქტიკები, მუშაობები ხდებოდა ორგანიზაციის ფორმას იღებდა, ან NGO-ს ფორმას, ან პარტიის ფორმას, აი იგივე პატერნები, ანუ იგივე სქემები ოპრესიის, ანუ იმისი რა ქვია, ჩაგვრის სტრუქტურები, რასაც ვებრძოდით, ისინი თითქოს მკვიდრდებოდა მერე თვითონ იმავე ორგანიზაციაში. მეორდებოდა, ასე ვთქვათ. My feeling was there's somehow a grounding missing. ჩემი შეგრძნება იყო, რომ დაფუძნებულობა, აი რაღაცა ანკესის და ღუზის ქონა გვაკლდა, დამიწება გვაკლდა. So whom do I serve with my activism? Do I serve my self-interest or what? ესე იგი, ვის მსახურობ ამ ჩემი აქტივიზმით? საკუთარ ინტერესს მსახურობ თუ რას? Most people would say, well, we serve the people, the oppressed, something like that. უმრავლესობა იტყვის, რომ ხო, ჩვენ ხალხისთვის ვიბრძვით, დაჭრებულებისათვის და ასე შემდეგ. Yeah, that's true. But who is the people? Is it your own, is it your own group of oppressed people? და ხო, ეს მართალი არის, მაგრამ კითხვა ჩნდება, ვინ არის ეს ხალხი? ეს ხალხი ის არის შენი საკუთარი ხალხი, დაჭაგრული ვინც იყვნენ? Or is it all the people in your country, your continent, all the humans on earth? თუ ეს ყველა ხალხი არის შენს ქვეყანაზე არსებული ყველა მოსახლე, თუ კონტინენტზე, თუ მთელ სამყაროზე? Who is the people? Or is also all the beings on earth, the animals, the plants, the rivers, the mountains, is earth themselves a person and part of the people I serve? ვინ არის ხალხი? რას გულისხმობთ ამ სიტყვაში ხალხში? ეს იქნებ ადამიანებს bis ფორმასაც ცდება და მე მსახურობ ასევე ყოველ ცხოველებს და ხეებს და მთებს და მდინარეებს და თვით დედამიწას როგორც არსებას იქნებ ეგეც ხალხი არის. It was a long way for me to come to the conclusion, if I really want to serve the people, I have to include all the people, including the, as we say, inanimate people, right? დიდი გზა იყო ეს ჩემთვის, სანამ მივხვდებოდი, რომ თუ მე მინდა რომ ვემსახურო ხალხს, მე უნდა ამაში შემოვიყვანო ყველა ხალხი, რომელიც ასევე გულისხმობს, ვისაც ვეძახით უსულო, არასულიერ რად ვისაც მოვისაზრებთ მათაც. But in Eurocentric capitalist culture, there is no point of reference how to do this. მაგრამ ევროპა ცენტრირებულ კაპიტალისტურ სამყაროში არ არის reference, არ არის კონტექსტი ამისი ცნობიერება, რომ ეს როგორ უნდა ვქნათ. So where to get the knowledge to do it properly? ესე იგი, საიდან მოვიტანოთ ცოდნა ამისი, რომ ეს სწორედ გავაკეთოთ? In my very own journey, I came to the point to say, okay, there is a reference point, but not right now in the world of the living.
But my ancestors, my real ancestors, my grandparents, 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 they actually had ways of relating to all the beings. Some of them had it 300 years ago, the ones in South Africa before colonization. Some of them, the German ones, had it about 2,000-3,000 years ago before Christianity and the Roman Empire, so long ago, but they had ways of relating and being of service to everybody a long time ago. და მე მივხვდი რომ შეიძლება ეს ცოდნის წყარო ესეთი კავშირების არ მქონდა მე ჩემს აქტუალურ რეალობაში, მაგრამ ჩემს წინაპრებს მქონდათ ცოდნა იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ ემსახურო უფრო ვრცელ ხალხს გარემოს და ასე შემდეგ და ჩემს სამხრეთ აფრიკელ წინაპრებს ეს ამ კავშირების შესახებ ცოდნა შეიძლება ჰქონდათ აი 300 წლის წინ და ასე შემდეგ გერმანიაში და ევროპაში კიდევ უფრო შორეულ წინაპრებს რომაული იმპერიალიზმის და დაპყრობების დრომდე წინაპრებს დიდი ხნის წინ, მაგრამ ჰქონდათ მათ ეგ ცოდნა. So how to get back to that knowledge? I tried it with history books. I'm a trained historian, so I think I know a lot. But ესე იგი როგორ მოვიპოვო ეს ცოდნა? მე ვეცადე ისტორიის წიგნებით, ნუ არ ისტორიკოსი, მაგრამ But history books, as you know, are mostly written by white capitalist Eurocentric people without any relation to the bigger web of life. მაგრამ ისტორიის წიგნები, როგორც მოგეხსენებათ, დაწერილი არის თეთრი კაპიტალისტი კაცების მიერ, რომელსაც უკვე აღარ ჰქონდათ ეს კავშირები, რაზეც გვაქვს ლაპარაკი ახლა უფრო ვრცელ მოსაზრებით ხალხთან. And then I remembered, well, my own people, the Sotho nation and the other Black and indigenous African nations, we had before colonization ways to relate to this wisdom by relating to our own ancestors. და მე გამახსენდა, რომ ჩემს სამხრეთ აფრიკელ ხალხს, სუტუ ხალხს, ჩვენ გქონდა ცოდნა ამ ურთიერთობების და კავშირების ჩვენს გარემოსთან და ვიცოდით ეს ცოდნა საიდან უნდა მოგვეპოვებინა და ამ ცოდნას ვიღებდით ჩვენი წინაპრებისგან. And I know every other cultures on the world have this knowledge too, had this knowledge too, but how to get through it. In my people, of the Sotho nation, the big blanket of Christianity was laid about it, and nobody talks about the ways my people did over 300 years ago. Czepo, there was a little bit of a freeze. Can you repeat what you said, the last thing? Yeah, sure. So I said, in my culture, the Sotho culture, there was the big blanket of Christianity laid about it for the last 300 years. So nobody speaks about it. The knowledge is like gone. ჩემს სუტუ კულტურაში დიდი, რა ქვია, საბანივით გადაფარებული იყო ბოლო 300 წლის განმავლობაში ქრისტიანობის გამო, სადაც დავიწყება იყო ამ ძველი ცოდნის და ძველი გზების. და ამაზე აღარ ლაპარაკობდნენ იმ ძველ კავშირებზე, ძველ გზებზე. So I was looking all over the world, over different cultures and people. How do they do this? Is there any praxis still alive?
და ასე რომ ვაკვირდებოდი სხვადასხვა კულტურებს, სხვადასხვა სამყაროში სხვადასხვა ადგილებზე ქვეყნებში, რომ ის სხვადასხვა ხალხი როგორ აკეთებს ამას და თუ არის ცოცხალი აი ეს გზები კავშირების და ურთიერთობების უფრო ვრცელი ჯანსაღი ურთიერთობების ცოდნის. And of course I found some, but didn't want to adapt to it because I had this fear of გაიყინა, იმედია დაგვიბრუნდება მალე. უკეთრავად, ამ ხარვეზის პარალელურად არ შეიძლება იმასაც შევთანხმდეთ, რომ თარგმანი ან უჭირდება თუ არა საერთოდ ძალიან რთულდება მოსმენა. თან 90 წუთი ქონდა, როგორც ვიცი, გამოყოფილი, ანუ ნახევარი დრო რეალურად გავიდა. სალამი თათული, ხო, მადლობა და თუ გთხოვთ რომ თუ გექნებოდ კითხვა, ჯერ ხელი აწიოთ და ხელისაწევით იმითი ბოლოსკენ გვექნება დრო კითხვა-პასუხების და ეგეთი ის არის, რა ქვია, მოვიფიქრეთ, გადავწყვეტეთ, რომ იყოს ეს ოფცია, იმიტომ რომ ინკლუზიურობის გამო, იმიტომ რომ ყველა საქართველოში ბევრმა იცის ინგლისური, მაგრამ ყველამ არ იცის და ეგეთი ფორმატი არის, ამიტომ მოფიქრებული, თუმცა გავითვალისწინებ შემდეგი ჩვენი ლექციების გამო მეყოლება ასევე სტუმრები და გავაკეთებთ ექსპერიმენტებს, რომ ვთქვათ, არ გქონდეს ადგილზე თარგმანი და მე მხოლოდ ტექსტით გადავთარგმნოთ, მაგრამ მადლობა თათული. და გთხოვთ რომ ჯერ ხელი აწიოთ, ხო, სანამ čaertvებით. მადლობა. Okay. Yes. Hi. So, yeah. So did you get the last part with cultural appropriation? Only a bit, so please repeat once more. So my problem was I found some traditions who still live in contact with their ancestors and in contact with this earth wisdom I was searching for, but I didn't want to copy it because I feared cultural appropriation. და ვიპოვე ზოგი კულტურა, რომელსაც ქონდა კიდევ ეს ცოდნა, მაგრამ არ მინდოდა რომ დამეკოპირებინა ეგ ჩემთვის და გადმომეტანა ესე პირდაპირ. იმიტომ რომ ვშიშობდი კულტურულ appropriation ამის სიტყვა ამას ქართულში როგორ ვთარგმნით, ვერ გეტყვით ახლა ზუსტად, მაგრამ ეს არის, როდესაც რაღაცა კულტურას, რომელიც შენი არ არის და არა გაქვს, ვთქვათ, ესე ღია კავშირი, უბრალოდ იღებ და ცოტა უხამსოდ ითვისებ შენად და ეგ არ მინდოდა. I just try to explain cultural appropriation as a notion. Okay, Yeah. thank you. For me, as a person from the global south, this is a big thing. Yeah. Those people stealing our cultures and doing their thing and earning a lot of money with this. Yeah. მე როგორც სამხრეთ აფრიკის კულტურიდან ჩემთვის ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს კულტურული მითვისება, მადლობა დავითმა მიანიშნა ეს სიტყვა კულტურული მითვისება არ გამიკეთებინა, იმიტომ რომ ხალხი ამითი სარგებლობს არასწორად და ფულს აკეთებენ ამითი. Yeah, so I didn't want to do that. So I was stuck. And then one night, I stumbled over a person telling about a method to contact the ancestors in a safe way, which was, say, a modern adaptation of a lot of traditions in a specific new way.
და ესე იგი ვიგრძენი თავი გაჭედილად, იმიტომ რომ ეგ არ მინდოდა გამეკეთებინა და ოღონდ ხვდებოდი რომ მნიშვნელოვანი იყო ამ კავშირების აღდგენა ძველცოდნასთან და მე გავიგე ერთი ადამიანის შესახებ, რომელიც ესეთ რაღაცაზე ლაპარაკობს, ასწავლის, ოღონდ და აღებული აქვს სხვადასხვა კულტურებში ამას როგორ აკეთებდნენ, ეგ პრინციპები, ოღონდ თანამედროვე ჩვენს რეალობაზე თანამედროვე ჩვენი რეალობის ასახვით მუშაობს. There was a bit of mistrust, but I gave it a try and ended with not only learning this method, but being educated in doing it myself as a practitioner of this method. დავიწყე ცოტა უნდობლობით, მაგრამ დავამთავრე მერე იმითი გავაგრძელე, იმითი და დავამთავრე, რომ მე თვითონ გამოვიყენე ჩემი თავისათვის და ვისწავლე და შევძელი აღდგენა ამ კავშირების და ამ კავშირების სწავლით. და ასევე მე თვითონ გავხდი მოქმედი სპეციალისტი ამ მეთოდის და ამ მიდგომის კავშირების აღდგენის. Yeah, and what does that mean? What is the effect specifically on my activism? და საერთოდ რას ნიშნავს, რა ეფექტი აქვს ამას ჩემს აქტივისტურ პრაქტიკებზე? With connecting, real connecting with my own personal ancestors, my grandfathers and grandmothers and grand until the very, very, very oldest ones from the beginning of humanity, I have a relationship and access somehow to a much greater wisdom than my own or my culture's wisdom. I am კავშირით და კავშირის აღდგენით ჩემს წინაპრებთან, ანუ ჩემს ბების, ბაბუის, ბების, კიდევ უფრო ძველ წინაპრებთან ძალიან შორს უკან წყარომდე მე მაქვს კავშირი მისასვლელი და ari ღია აი ამ სიბრძნესთან, რაცაც მე მხოლოდ საკუთარი თავიდან ან ჩემი აწმყოს კულტურიდან ვერ ავიღებ და ვერ ვწუდები. And guess what? There are people in my ancestry who lived through things which I lived through too. They were oppressed, or they were doing revolutions. They tried to survive like we do. და ამ ურთიერთობებით ვიგებთ, რომ ჩემს წინაპრებსაც ჰქონდათ მსგავსი გამოცდილებები, როგორც მე, რომ იყვნენ დაჩაგრულნი, ან იბრძოდნენ თავისუფლებისთვის და მონაწილეობდნენ რეაბილიტაციის საქმეებში და ასე შემდეგ. And I can just ask them, how did you do? How did you survive? და მე შემიძლია რომ ვკითხო მათ პირდაპირ, თქვენ როგორ ქენით ეს, თქვენ როგორ გადარჩით? And I also have access to a knowledge where my own people were themselves enacting harm. და ასევე მე მაქვს მისასვლელი წყაროსთან, ისეთ წყაროსთან იმ ჩემს ხალხთან, რომლებიც თვითონ ქმნიდნენ უსამართლობას და ჩაგრავდნენ. And actually I learned a lot from them. Why did you do it? Why didn't you see it is harm?
და მე მათგან ძალიან ბევრი ვისწავლე. ვეკითხებოდი, რატო შვებოდით ამას? რატო აშავებდით? And that's important. How in the afterworld, as dead people, did you try to atone for that, to make it good again? და ეს მნიშვნელოვანი არის, ვეკითხებოდი, როგორ როცა უკვე გარდაიცვალეთ, ან თქვენ ახლანდელ ფორმაში, როგორ გამოისყიდეთ ეს, როგორ მოახერხეთ, როგორ გადაამუშავეთ ეს და გამოასწორეთ თქვენი საქციელი და თუ გამოასწორეთ თქვენი საქციელი. Somehow being in contact, having them in my back wherever I am, feeling them, knowing them, speaking with them, I think made me a more effective and better and more healthy activist. და აიმითი რომ ჩემი აი ეს კავშირები ჩემ წინაპრებთან გრძნობ მათ და არიან ისინი ჩემს ზურგში, უკავიათ ჩემი ზურგი, მე უფრო ჯანსაღი ვარ, უფრო ეფექტური ვარ, უფრო კარგად ვუზნობ თავს და უფრო კარგად ვახერხებ აქტივისტურ საქმეებში ჩართვას. Maybe the most important thing they taught me was to stay in a state of kindness, even in the side of oppression. და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც მათ მასწავლეს, არის რომ დავრჩე სიკეთეში, სიკეთის ცნებაში, მაშინაც კი, როდესაც ვეხები ოპრესიას. And stay in a state of being openly vulnerable actually made me stronger. და სხვათა შორის, აი ამ უფრო ამ მდგომარეობაში ყოფნა, სისათუთის მდგომარეობაში ყოფნა, უფრო ძლიერი გამხადა. In my daily work, this means that I am much more able to keep in touch and in relationship and in negotiations than before. ჩემს ყოველდღიურ რეალობაში ეს იმაში გამოიხატება, რომ მე ბევრად უფრო მაქვს შესაძლებლობა იმისა, რომ ვიყო ძალიან ცხადად და კავშირში ურთიერთობებისა და ფხიზლად ურთიერთობებისათვის და იმისათვის, რასაც მოითხოვს აწმყო. And also it helps me to stay hopefully sane in this historical moment of a really broken, violent and devastated world. და ეს ასევე მეხმარება იმაში, რომ ჩვენ დღევანდელ ძალიან რთულ ძალადობრივ და პრობლემებით სავსე სამყაროში დავრჩე საღი გონით და ფსიქიკით. Maybe like this, they were teaching me there is more, and sometimes there's more importance in a balance with the whole beings than in my very personal life. Yeah.
და ისინი მასწავლიდნენ, რომ ხანდახან უფრო მნიშვნელოვანი არის კავშირში ყოფნა იმ სიმთელესთან, აი სიმთელეში მყოფ დიდ ძალებთან, ვიდრე ვიდრე რაღაცა ურთიერთობებთან ჩემს გარემოში. And maybe the last very important thing I was learning from them, I'm still learning, is to stay in fierce love with everybody, every person. So meaning humans, non-humans, living, dead, the earth. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რამ რაც მასწავლეს არის რომ დავრჩე fierce love მრისხანე სიყვარული ძალიან ანთებულ სიყვარულში სამყაროსთან ადამიანებთან არსებებთან მიწასთან დედამიწასთან. Yeah. And also being able to hold grief and sorrow and shame, all the stuff which is part of living, to hold it not only for myself but for others. და ასევე რომ შევძლო რომ დავიკავო გლოვა სევდა სირცხვილი და ყოველი ეს ემოციები რომელიც ნაწილი არის ჩვენი ცხოვრების ადამიანის ცხოვრების და არა მარტო მე გავიარო ესენი არამედ სხვები როცა გადიან ესეთ პროცესებს მათთვის დავიკავო სივრცე. Does that end racism or sexism or capitalism tomorrow? Does that end the imperialist danger your country, Georgia, is in tomorrow? No. ეს ამთავრებს და წერტილს უსვავს სექსიზმს და რასიზმს და კაპიტალიზმს და ჩვენს ქვეყანას ემუქრება იმპერიალიზმი კვლავ ანუ ამას წერტილს უსვავს ხვალ არა. But for me, it gives me a perspective much greater and longer over times, and hope. Maybe for the end, I want to cite Audre Lorde, who said, "We, the oppressed, we were never meant to survive." And my answer, inspired by the ancestors, is, but we did, and we will do. მაგრამ ეს მაძლევს იმედს, ისინი მაძლევენ იმედს და შესაძლებლობას, რომ რაღაცები დავინახო ბევრად უფრო დიდი დროის და ვრცელი დროის ჭრილში მომავლისკენ, ვრცელი დროის ტრაექტორიით და მინდა მოვიყვანო ციტატა ანდრე ლორდის, რომელმაც თქვა Can you repeat the quote? The And quote did we is, survive? "We were never meant to survive." ჩვენ არასდროს არ ვიყავით, არ იყო ჩვენთვის რომ გადავრჩენილიყავით. და მე ამაზე ვპასუხებ ჩემი წინაპრების ცოდნით, მაგრამ გადავრჩით. Right. We did and we will do. Yes. მოვახერხეთ, გამოვძვერით აქედან და ასეც გავაგრძელებთ. Yeah. So far, thank you. Thank you, Czepo. Thank you so much. That is very inspiring and it's really interesting to know. I didn't know the details of your story and how it led either. So I'm very grateful to hear that. Yeah. Yeah. Thank you so much for your translation. I know how much work that is. Yeah, it was actually better than I thought I would be able to, but I guess I translated also a bit in free flow. I'm sure
I hope people will have mercy on me. იმედია შემინდობთ და ჩემს არაზუსტ თარგმანს, მაგრამ თავარი რაღაცები მე მგონი გადაითარგმნა, როგორც უნდა გადათარგმნილიყო და ჩვენ გვექნება ახლა დრო კითხვა-პასუხებისთვის და ბოლოში გვინდა 10-15 წუთი დავუთმოთ იმას რა ქვია პატარა რიტუალურ პრაქტიკას, რომელსაც ერთად ცეპო და მე ვგიდირებთ. I'm opening the space for questions and answers and saying that we have an experiential practice at the end too, like 10 minutes or so, led by us both. და მეც ერთ ორ სიტყვას ვიტყვი წინაპრების და აქტივიზმის ეს კავშირი იმდენად პოტენტური არის ჩემი იმ რეალობიდან გამომდინარე რომ დღევანდელ სამყაროში რაც ხდება ეს უამრავი ომი, პალესტინის ომი, ხა ისრაელმა კიდე ლებანონთან წამოიწყო ომი და სუდანის და უკრაინის და ასე შემდეგ. ძალიან რთულ ვითარებაში ვართ და კითხვა არის, რომ როგორ შეგვიძლია ყველაფერს გავუმკლავდეთ და არა მხოლოდ როგორ გავუმკლავდეთ, არამედ ამითი უფრო მეტი სიბრძნე და სხვანაირი, უფრო კრეატიულობით მოვახერხოთ ამასთან გამკლავება. იმიტომ რომ თუ მარტო როგორც ცეპომ გვახსენა, მარტო იქიდან ვეცდებით პასუხების პოვნას, რაც თვითონ ჩვენი ეხლანდელი კულტურა გვაძლევს და ეხლანდელი ცოდნა გვაძლევს, ეს ძალიან მწირე არის რაღაცა ფორმით. ანუ დახურული სივრცესავით არის, ანუ ისევ იმ ისტორიული წყაროებიდან თუ ეძიეთ, საიდანაც თვითონ უკვე დაიწყო ეს პრობლემები, რასაც დღეს უყურებთ. არ გვექნება ბევრად უფრო კრეატიული მიდგომები, რომ არ გავიმეოროთ ეს იგივე შეცდომები ისევ და ისევ და ისევ და ისევ, რაც ისტორიაში მეორდება. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანი კავშირი არის წინაპრებთან კავშირი, რამაზეც ცეპომ ილაპარაკა დღეს და კარგი გავხსნათ ახლა კითხვებით. ელენემ დასვა ერთი კითხვა, ამას გადავთარგმნი და მე what would you recommend for activists not to burn out? Would you like to answer this question, Tsebo? Რას ურჩევდით აქტივისტებს, რომ არ მივიდნენ burnout, რომ არ გამოიწვან? You're asking the very big question. So first, I think it's important to know that you or I won't change the world. To know it. პირველი არის მე მგონი მნიშვნელოვანი რომ ვიცოდეთ რომ შენ და მე პიროვნულად ვერ შევცვლით სამყაროს. This is a sort of burden you shouldn't have on your shoulders. I alone will change everything, or the thing which interests me. ისეთი ტვირთი არის ეს, რაც მარტოს არ უნდა გქონდეს შენს მხრებზე, რომ მე შევცვლი სამყაროს, ან მე შევცვლი აი ამ საკითხს, რაზეც ასე მუშაობ და ერის წინააღმდეგაც ვარ. And on the other hand, if you touch just one person, one life, 1 minute, for the better, you are a real activist, and you have all reason to embrace that one moment of change you did. და ამავდროულად მეორეს მხრივ თუ შეგიძლია ერთ ადამიანს წოდე და შეეხო ნამდვილად რაღაცა ნამდვილი და ძალიან მნიშვნელოვანი შეცვალე მაგ დროს. That's sometimes difficult to hold, I know, but I think this is important. Most of us, we shoulder much too much. Yeah.
და ეს ხანდახან რთული არის ამისათვის თვალების გასწორება რა, რომ ხელა რამდენი შეგვიძლია მართლა რამდენს შეგვიძლია რომ მართლა შევერკინოთ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ეს, რომ არა ვიღოთ ზედმეტად ბევრი ჩვენს ზურგზე. And talking about the ancestors, know that you're not alone, but you can have their support and them holding you and just be in their love. That makes a big difference, even if you're alone in your society in this specific moment. და ეს ცნება და გახსენება მეხსიერების აღდგენა, რომ კავშირში ვართ უფრო ვრცელ წინაპრულ კავშირში, გვეხმარება იმაში, რომც ვიყო მართლა მარტო ამ რაღაცა საკითხში ჩემს კულტურაში, თანამედროვე აქტუალურ რეალობაში, მე მარტო მაინც არა ვარ, რაღაცა უფრო ისეთ ვრცელ ქსელში ვარ ჩართული, რომლებსაც ასევე უკავიათ ეს თემები, როგორც მე. And I would love all of us activists to make care a core value. და ძალიან მინდა რომ ყველა ჩვენ აქტივისტებისათვის იყოს ზრუნვა, თვითზრუნვა, სხვისთვის ზრუნვა, ზრუნვა ზოგადად მოვლა და ზრუნვა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღირებულება გავიხადოთ. Care for ourselves, our bodies, our families, our mental health, our spiritual health. ზრუნვა ჩვენი სხეულების, ჩვენი ფსიქოლოგიური, მენტალური ჯანმრთელობის, ჩვენი ოჯახისათვის. Care for our comrades. მოვლა. Yeah, so მოვლა და important. ზრუნვა ჩვენი თანა მონაწილეების, თანა მებრძოლეების, მეგობრების. So the first question should be, how are you today? What's on პირველი your კითხვა mind? არის, How do you feel? You როგორ ახარ comment. დღეს, რა გაწუხებს, როგორ გრძნობ თავს? Thank you, Czepo. That is And then the very third important. Yeah. Okay, And then the yeah. third thing is to take care of the people you're working for. It's the third, not the first. და მესამე და არა პირველი ის არის, რომ ვისრუნო იმ ხალხზე, ვისთვისაც მუშაობ. და ვისაც ემსახურები. ეს არის მესამე და არა პირველი. ანუ ჯერ მოუარე და იზრუნე შენს ფსიქიურ ჯანმრთელობაზე და გონებრივ ჯანმრთელობაზე და სხეულზე და შენ ოჯახის წევრებზე და ჯანსაღ კავშირში ყოფნაზე და მაქედან იმოქმედე. And maybe a second thing beside care is to learn to trust. I have to say that because my name means trust. To learn to trust into yourself, into your comrades, into the people you care for, and trust into the higher powers and the earth who will do their thing in their time. და ასევე თან ვიტყვი, რომ მნიშვნელოვანი არის ვისწავლო ნდობა. ნდობა საკუთარ თავში, შენს მეგობრებში, ნდობა უფრო დიდი ვრცელი ძალების და ძენი ძველი წინაპრების, ნდობა სამყაროში, ნდობა იმისი, რომ თავისას იზავენ და იქნება განვითარება ამ კუთხით, რაზეც გული მიგიწევს. And I really would ask everybody to discern wisely where to sacrifice yourself and where not. We, in the social movements, are so used to self-sacrifice
which might be necessary, yes. But it's important to discern when and when not. And recommendation is, ask your ancestors, is this the point where I have to sacrifice myself or my family or my money or whatever, or not? That's an მნიშვნელოვანი არის რომ ბრძნულად განვასხვავოთ სად გავწიროთ თავი და სად არა. აქტივისტებს გვჩვევია რომ ძალიან ხშირად გვაქვს ეს თავგაწირვის მოქმედებები და კარგი არის რომ ვიცოდეთ როდის არის ეს სწორი და რა ვითარებებში და როდის არ არის ეს სწორი და კაი პრაქტიკა არის და გირჩევდით ამის ბრძნული განსხვავება რო ვისწავლოთ ხოლმე ძალიან კაი არის ამ კითხვის მიტანა საკუთარი ბრძენდაძვალ წინაპრებთან რომ რა არის ჩემი საკეთებელი რა არის მართლა რისთვისაც ვდგევარ და უნდა ვიდგე და სადაც მხარდაჭერა მომეძლება სამყაროსგან და რა არ არის ჩემი საკეთებელი და გასაწირი ჩემი დროით თუ ჩემი თავით თუ ჩემი ფულით თუ რა ფორმითაც არ უნდა იყოს რასაც ვწირავ როგორც ვწირავ. Thank you, Czepo. That is very, very helpful. Thank you so much. What comes to me as a imagery is like sometimes talking about like when we don't have the resources and access to the older ancestors, considering our current times, it feels like the imagery that comes to me is like being on a really big like field that is a bit like burned down field and like all just children left alone by their own, needing to survive through the landscapes that are like beaten down and so forth, left by the elders. That's what comes through to me. So by connecting and reconnecting to this older ancient more older source of wisdom and giving them then like please like you were kinda the ones maybe the ones after you who came but you kinda were the ones and participated in who created all this mess from the start with, so please take care of that, like bringing it back to the people who really started and brought it into creation the mess that we are living in. That is has been a big help for me and in my activistic approach, really handing over the burden, which is not to take like you don't give a little 2-year-old 20-kilo backpack to carry, like there's like a proportion that needs to be held well. გადავთარგმნი, თქვი ხანდახან აი ამ რასურათიც მიდგება ხოლმე ამ იმაზე, რომ ჩვენ დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით, ზოგს შეუძლია რომ თვალები დახუჭოს და ვითომ ყველაფერი კარგად არის, როცა არის 5-6 ქვეყანაში ომი და ამ წამს ძალიან დიდი უბედურებები მარტო ამ წამს როცა ვლაპარაკობ ხდება ქვეყანაზე და ასე შემდეგ. მაგრამ როცა თვალებს უსწორებთ რაც არის რეალობა, დიდ სირთულეებში ვცხოვრობთ და როდესაც ეს კავშირები ძველ ბრძენებთან არ არის, ჩვენს ბრძელ წინაპრულ კავშირებში არა გვაქვს, ცოტა ისეთი სურათი არის, რომ ბავშვები მიდგას ხოლმე თვალწინ, რომ ბავშვები რაღაცა გადამწვარი ველი, რაღაცნაირი ძალიან რთული ლანდშაფტი და პატარა ბავშვები რო არიან დატოვებულები, რომ გადარჩნენ. ოღონდ რესურსები ბევრი არ აქვთ და ცოდნა, იმიტომ რომ რაღაცა მანდ არიან მიტოვებულები და რაღაცნაირად რაღაცებს ძალიან რთულად ჩალიჩობენ
და როცა შეგვიძლია რომ მივიტანოთ ეს საკითხები, როცა ძალიან დიდი საკითხები არის ეს რა, აი ამ იმპერიალიზმის საკითხები და ჩაგვრის საკითხები და ეს ძალადობის sakითხები და არეულობების სიღარიბის და ასე შემდეგ დიდი თემები არის და მივიტანოთ ეს ჩვენს წინაპრებთან და ვთხოვოთ რომ გთხოვთ მიხედეთ ვისიც არის თქვენი პასუხისმგებლობა არის ჩვენ 2 წლის ბავშვს არ ვაძლევთ ხო 20 კილოიან რაღაცა ჩანთას სატარებლად ანუ პროპორციები არსებობს და მასშტაბები სწორი რომ ვინ რამდენი უნდა ატაროს და ეს ძალიან დიდი რაღაცეები აქვთ სატარებელი ძველებს ვისაც აქვთ ამის ძალა მაგრამ როდესაც წყვეტილი არის თვითონ ხაზზე რა და კულტურული წყვეტილი არის რაც არის ყველაზე ხშირი რეალობა დღეს ყველა კულტურას არა მაგრამ ბევრ კულტურას აქვს ეს წყვეტილი და მათ შორის ჩვენს კულტურასაც სხვადასხვა ისტორიული ვითარებიდან გამომდინარე და დარბევებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ რო არ წავიდეთ შორს საბჭოთა რეალობა საქართველოში და არაბული დარბევები მონღოლების და ასე შემდეგ ვიცით ჩვენი ისტორია მოკლედ როდესაც ეს წყვეტები არის ის ძველები ვერ იღებენ თავიანთ გასაკეთებელს და არადა მათ მიერ ანუ რასაც ვუყურებთ დღეს სამყაროში რაც ხდება ეს ციდან ხوار ჩამოვარდნილა ჩვენი წინაპრების შექმნილი არის ხო და უნდა დავუბრუნოთ იმათ ვინც დაიწყეს ეს და ერთობლივი ანუ ჩვენი საკეთებელი ვქნათ ახლა ამ რეალობაში ამ აწმყოში და მათ ვთხოვოთ რომ მიხედონ და აიღონ თავიანთ საკუთარ თავზე რომ ჩვენს მხრებზე არიდოს ეს რაღაცა ვებერთელა დიდი მთები რისიც შერკინება უბრალოდ ფიზიკურად შესაძლებელი არ არის რეალურად ვერ მოვახერხებთ ამასთან შერკინებას მარტოები Yeah, I just translated that what I said in English before. Yeah, they're coming in some feedback. I'm glad that people are getting insights here that are helpful for them. We have 21 and 20, so we have 10 more minutes if we, staying in the planned timing. What I would recommend is that we start the practice. It would be great to have more questions, but we can let's go as planned and start the practice, and then we can see if there is a little time left and no pressure if not. Yeah. Good. Okay. მაშინ მოდით ახლა რო ჩავჯდეთ იმ დროში, პატივი რო ვცეთ დროს და დამსწრეებს ცეპოს და ჩავეტიოთ იმ დროში, რაც დათქმული გქონდა. დავუთმოთ ახლა დრო ჩვენს რიტუალურ პრაქტიკას. და მე თუ დაგვრჩა კიდე ცოტა დრო, შეგვიძლიათ რომ მოიტანოთ კითხვები დასვათ მეტი. Okay, then let's start. კარგი, გთხოვთ რომ დახუჭოთ თვალები. შემოწმეთ ხო კომფორტულად ზიხართ და უბრალოდ ცნობიერები გავხდეთ რომ ვიკავებთ ამ სხეულებს, სივრცეს ვიკავებთ და ვიგრძნოთ სხეული, ასე ვთქვით და ვიგრძნოთ რომ ფიზიკურ რეალობაში არსებობს ჩვენი სხეული. არსებობს მიზიდულობის ძალა, ვიგრძნოთ სკამი, თუ სავარძელი, თუ რაზეც ვხედავთ. და ნელ-ნელა ყურადღება ჩავიტანოთ ცოტათი უფრო ქვევით, აი თავის მიდამოებიდან უბრალოდ აი სულ თქვათ გავყეთოთ და ჩავიტანოთ ყურადღება ქვევით თეძოებში. ფეხებში და ჩვენს სიღრმეში. და როცა იგრძნობ, რომ ხარ უფრო დამიწებული, დაფუძნებული და შენს ცენტრში, მოუხმე შენთვის სანდომიან და ნაცნობ რაიმე უფრო დიდ ძალას, რასაც ენდობი და რასთანაც გაქვს კავშირი.
ის იქნება სიყვარულის ცნება, თუ ბუნება, თუ მუსიკა, თუ ღმერთი, თუ სამყარო, თუ შენი მფარველი ანგელოზი, თუ ღვთაება. მოუხმე, რომ მოვიდეს შენთან იყოს, შენ სატუყოში. და როცა იგრძნობ კავშირს, მიესალმე, აღიქვე ეს კავშირი ძლიერად და თხოვე, რომ შეავლოს თვალი შენს ხელს და შენს პირად სივრცეს და თუ კი რაიმე არის შენს სივრცეში, რაც არ არის შენთვის სასარგებლო, გააგიწმინდოს შენი ველიდან. და ასევე თხოვე, რომ ძლიერი მფარველი სფერო შექმნას შენი პირადი სივრცის გარშემო. რაც არაფერს არ უშვებს შენს ველში, რასაც შენ თვითონ არ შემოიპატიჟებ. I ask you to trust again, to trust what is unfolding now, to trust your imagination and your intuition. მე გთხოვ, რომ ისევ ენდო შენს თავს, ენდო იმას, თუ რაც ხდება ახლა შენთვის, ენდო შენს ინტუიციას და იმაგინაციას. And so ask your personal ancestors from all over time into your presence. Ask them to gather around you in a circle outside of your personal space. და თხოვე შენს წინაპრებს ყოველი დროიდან, სუ ძველებიდან დაწყებული, სუ ბოლოს გარდაცვლილებამდე, ყველა შენ წინაპრებს თხოვე, რომ შემოიკრიბონ წრედ შენს გარშემო შენი სხეულის მიღმა. Allow yourself to perceive who shows up. მიეცი თავს იმის უფლება, რომ აღიქვა, ვინ გამოჩნდა მანდ. Maybe you have images. Maybe you have body sensations. Maybe you feel, you hear, you taste. However, feel the presence of your old ones. შეიძლება შენ ხედავ რაღაცებს, შეიძლება შენ რაღაცები გესმის, შეიძლება რაღაცების შეგრძნებების დონეზე აღიქვავ, შენ სხეულში, ან გრძნობებში, შეიძლება რაღაცა გემომოგდის, ან სურნელი, როგორც არ უნდა იყოს ეს, აღიქვი შენი წინაპრული ველი. And ask those of your ancestors who are full of wisdom some questions. და კითხე იმ წინაპრებს, ვინც არიან სავსე სიბრძნით, რამოდენიმე კითხვა. You have also been living in times of trouble and danger. How did you cope with that? თქვენს გიცხოვრიათ ისეთ დროებში, რომლებიც იყო სავსე სირთულეებით, საშიშროებებით, თქვენ როგორ გაუმკლავდით ამას?
tell me, was there a specific ability which you had and which I have because I'm your child, which helped you through the times? დაგთხო მითხარი რაიმე სპეციფიური კონკრეტული შესაძლებლობა სუპერძალასავით ნიჭი ჰქონდათ თქვენ, რაც მეც მაქვს, იმიტომ რომ ვარ თქვენი შვილი, რაც დაგეხმარათ მაგაში, რომ ამას წარმატებით გამყოლებოდით. And please give me some advice. Is there something I can do or I can be to be of better service for all the people? გთხოვთ, მომეცით რჩევა. თუ არსებობს რაიმე, რაც შეიძლება მე გავაკეთო, ან გავხდე, რაც დამეხმარება იმაში, რომ ვიყო უფრო კარგ მომსახურებაში, მოვიტანო უფრო მეტი, კარგი ყველა ხალხისათვის. ყველასათვის. And please, before I leave you for now, give me your blessings and your love. გთხოვ, სანამ მე ახლა ამ მომენტისათვის დაგტოვებ. მომეცი შენი სიყვარული, გამომიგზავნე ლოცვები, დამლოცე. And before you come back into usual mode, thank your ancestors who showed up and thank your spirit helpers for their support. და სანამ გამოხვალ ამ სივრციდან უფრო ჩვეულ მდგომარეობაში, მადლობა გადავხადე იმ შენს წინაპრებს, რომლებიც გამოჩნდნენ და წარგიდგნენ წინ და ასევე მადლობა გადავხადე იმ დამხმარე ძალას, რომელიც გეხმარებოდა. ნელა არიჩქარო, როცა იქნები მზად, გამოდი. ყურადღება გადმოიტანე ისევ აქეთ. ჩვეულ ფიზიკურ სივრცეში და თუ კი შეამჩნევ რომ რაიმე იყო ამაში, რაც გინდა რომ დაგამახსოვრდეს, შეგიძლია რომ ჩაიწერო
ფურცელზე ან ჟურნალში, რომ არ დაგავიწყდეს. ჩვევია ხოლმე, რომ სიზმრის მერე რომ ჩაიწერო, უფრო დაგამახსოვრდება, მე შეიძლება დაგავიწყდეს. და ძალიან დიდ მადლობას გიხდით დასწრებისათვის და პატარა ხარვეზები გქონდა ინტერნეტის და ესეთი ცოტა ისეთი არის ეს გადაწყვეტილება, რადგან მივიღეთ, რომ გვინდოდა ყველასთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო და ვისაც ინგლისური არ შეუძლია კარგად რომ მაინც დასწრებოდა ესეთი თარგმანი გავაკეთეთ და იმედია მაინც თქვენთვის სარგებლიანი იყო ეს და იმედია რომ შევხვდებით ისევ სხვა ფორმაში ადგილზე შეხვედრა 20-ში გვექნება 20 ოქტომბერს ლუმოში და ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ ეწვიოთ და დარეგისტრირდეთ. იქ ვილაპარაკებთ ამ მეთოდიკაზე და უფრო რცლად ამ კურნების პროცესზე, წინაპართა კურნების პროცესზე. და ასევე ჩვენ შემდეგი ლექცია, ონლაინ ლექცია გვექნება ნოემბერში. 18 ნოემბერს მეყოლება ასევე სტუმარი კოლეგა, რომელიც ჩაგვერთვება და ვილაპარაკებთ წინაპართა კურნებაზე და კულტურულ წნეხებზე. გავაგრძელებთ ამ სერიას და იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის. გვჭირდება უფრო მეტი რესურსულობა თუ მართლა გვინდა რომ რაიმე ეფექტური იყოს ჩვენი მოქმედებები აქ, რასაც ვაკეთებთ და ეს დაუცველი ჰქონდეთ გზა და ძალიან მხარდაჭერილები ყოფილიყავით ყოველ თქვენ სასიკეთო საქმეებში. კარგად და დიდი მადლობა. I thanked everyone who was there. Oh, you are frozen, Czepo. I'm here. You're here? Okay. So Yeah, I hear you. yeah. So I don't know how your timing is. I want to respect your timing. We are now at 34. I have a free evening, so all fine. Yeah? Mhm. Would you take like one question if there is one? Yeah, sure. Mhm. And also, if somebody likes to share something, combine it with a question, is welcome. კარგი, რა თქმა უნდა, ახლა დრო ჩვენი ამოწურული არის და ამიტომ არანაირი ის არ არის საჭიროება დარჩენის თუ არ შეგიძლიათ დანარგინოთ, მაგრამ არის ამის საშუალება, რომ კიდე დასვათ კითხვა და ან გააზიაროთ, რაც თქვენთვის მოხდა. ელისო მეკითხება, როდის არის რიტრიტი? ეს ჩვენი ოქტომბრის რიტრიტის მიღება დახურული არის, შემდეგი რიტრიტი არის ნოემბერში, 8-დან 10 ნოემბრამდე. ამასაც ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ ეწვიო ელისო და დარეგისტრირდე იქიდან. თუმცა ადგილები თუ არის ღია არ მეჭრობა, მაგრამ დარეგისტრირდი მაინც და waiting list-ზე შეგვიძლიათ ჩაგსვათ და როცა კიდე შემოვთავაზებთ ეგეთ რაღაცას, გაგითვალისწინებთ. დიდი სიამოვნებით. I think I will end the recording. დიდი მადლობა ყველას, ვინც დაესწრო და კარგად